ალტაპის პროექტი დღეს დაახლოებით 5 კილომეტრიანი ზოლიარის საგზაო გზის საფარი გაკეთებული. ძალიან სერიოზული სამუშაოები ჩატარდა, ასე ვთქვათ, გრუნტის მოხდა დაახლოებით 1 მეტრონახევრის ქვიშის საფარის აღება, შემდეგ იქ ჩაიყარა გრუნტი, მოეწყო გზის ასფალტირებული საფარი. დაახლოებით 5-6 კილომეტრი არის ზოლს და ზღვის სანაპირო ზოლზე არის 3 კილომეტრი. მოგეხსენებათ, რომ ფოჩი ადრე ზღვის სანაპირო ზოლზე შესვლა შეუძლებელი იყო თითქმის. და არ იყო, არანაირი ინფრასტრუქტურა არ იყო საერთოდ. დაახლოებით 5 მილიონი ლარი დაახლოებით უკვე დახარჯულია, მე ახლა ციფრებს ზუსტად დღეს ვერ გეტყვით, მაგრამ ამ თანხებით უკვე გაკეთდა ის, რომ 3 კილომეტრიანი ზოლი გვაქვს. ასევე ამ პროექტში არის გათვალისწინებული აი ამ მთელი 3 კილომეტრიანი ზოლის ათვისება, მოდით ასე ვთქვათ, და პლუს ვეიკ პარკი, რომელიც ვეიკ პარკიც აღნიშნული პროექტის ნაწილია, დაახლოებით 3 მილიონი ლარია ამ ვეიკ პარკისთვის. ვეიკ პარკის განხორციელებაზე ქალაქის ხელისუფლება და ხელმძღვანელობა, ასე ვთქვათ, აღმასრულებელი ხელისუფლების ჩვენთან ერთად შეხვდებით ცენტრალურ ხელისუფლებასთან და ჩვენ იმედი გვაქვს, რომ ვეიკ პარკის განხორციელება აუცილებლად ახლო მომავალში განხორციელდება. რაც შეეხება მთლიანად ამ სანაპირო ზოლის ათვისებას, ამ 3 კილომეტრიანი ზოლის და შეჩერებას, რაზეც თქვენ მქონდათ საუბარი, ეს შეჩერება არ არის განპირობებული აუცილებლობიდან გამომდინარე, დღევანდელი ხვალინდელი მოცემულობა არ არის ისეთი, რომ 3 კილომეტრიანი ზოლი ხვალვე ათვისებული იყოს ტურისტების მიზეზით. მიზეზი შეჩერდა. შეჩერდება, ჯერ არ ვიცით შეჩერებულია თუ არა, იმიტომ რომ მუშაობა მიმდინარეობს. უბრალოდ ჩვენთვის ამ ეტაპისთვის, როდესაც უკვე განაშენიანების გეგმა კეთდება უკვე მალთაყვის, ყურეთ, აქ ერთი არის, რომ საგზაო გზა შევიდა და რაღაც პატარა ინფრასტრუქტურით ის აღნიშნული პროექტი, რომელიც ბულვარის გაკეთებას გულისხმობდა, და მეორეა მნიშვნელოვანწილად სწორედ ის მთავარი, რომ განაშენიანების გეგმა უკვე დაიდება მალთაყვაზე, და არა მარტო მალთაყვაზე, თქვენ მალთაყვიდან ფაქტიურად რიონის სამხრეთის არხამდე იქნება გადადაწილებული, და განაშენიანების გეგმის პრეზენტაცია ორჯერ იყო უკვე ფოჩი, ასე ვთქვათ, მოწყობილი, და მთავარი პრიორიტეტები დასახულია იქ, რომ სპორტული მოედნები და სპორტსმენებისათვის, ასე ვთქვათ, ჯანმრთელი დასვენების პირობები შეიქმნას მსოფლიოში გამოცდილი პრაქტიკიდან გამომდინარე. ეს ჩვენ ქალაქისთვის იქნება დამატებითი შემოსავლების ძალიან დიდი ზრდა, და არაფერი არ ვთქვათ ახლა სხვა მსოფლიო გამოცდილებაზე, ქობულეთი და ბათუმის გამოცდილებით. ვიცით ალბათ, რომ ურეკის გამოცდილებით, რომ შავი ზღვის ზოლის გამოყენება შეიძლება ბევრი მიმართულებით. ეგ არის ჩვენი ქალაქის ერთ-ერთი მთავარი მიმართულება, რომ ტურიზმი განვითარდეს. წელს ჩვენ უკვე მოწონებაც ქონდა, ჩაიდება კუნძულის უბნის განვითარებისთვის დაახლოებით 1.3 მილიონი ლარი, ანუ არა მარტო მალთაყვის ზოლის განვითარებაზე ფიქრობს ხელისუფლება, არამედ კუნძულის უბნის განვითარებაზეც. და ეს ყველაფერი საბოლოო ჯამში დასრულდება იმით, რომ კუნძულისა და მალთაყვის ზოლი შეერთდება მდინარე რიონზე გადებული ხიდით. ეს ახლა დღეს და ხვალ უცებ ვერ მოხდება, ამას უკვე უნდა, ასე ვთქვათ, ადამიანების, ტურისტების რიცხვა უნდა მოიმატოს, უნდა დასრულდეს განაშენიანების გეგმაზე მსჯელობა, და უნდა დაიწყოს უკვე კონკრეტული პროექტების განხორციელება, და ყველაფერი საბოლოო ჯამში მივა იქამდე, რომ ფოთი დაახლოებით 8 კილომეტრიან ზოლს პლუს თუ არ ჩავთვლით მალთაყვაში დამატებით იქით დაახლოებით 10 კილომეტრიანი ზოლი ქალაქ ფოთს ექნება ათვისებული. ამ ორი პროექტის ზედამხედველი კომპანიები მიიღო. ეს კითხები მე პირველ პროექტზე გითხარით, რომ ზედამხედველობას ახორციელებდა, ასე ვთქვათ, ინფრასტრუქტურის სამინისტროსთან არსებული სიპი, წყალმომარაგების კომპანია, ეს კანალიზაციას რაც შეეხება, ხოლო მალთაყვის პროექტს, კონკრეტულად ამ პროექტს ახორციელებდა ქალაქ ფოთის მუნიციპალიტეტის მერია. გასკუნებთან დაკავშირებით, ეხლა კონკრეტულად თქვენ, ეხლა შეგიძლიათ
კომპეტენტურ პირებს მიმართოთ დასკვნები და დასკვნები ხო თან არ მაქვს თქვენ ინტერვიუზე მოგზანდით დასკვნები თან არ მაქვს მაგრამ შესაბამის სამსახურებიდან ჩვენ გადმოგცემთ ამ დასკვნებს და გეკნებათ.